ახლა მე მივიდივარ იქ, სადაც ნიკო ფიროსმანმა თავისი სიცოცხლის უკანასკნელი დღეები გაატარა. ეს არის დღევანდელი ფიროსმანის ქუჩა, ადრე ამას ერქვა მალაკდების ქუჩა. ის ცხოვრობდა აი აქ. აი, აქეთ ახונה ნიკო ფიროსმანის პატარა ოთახის შესასვლელი, ეს იყო კიბის ქვეშა უჯრედი. აქ გადმოვიდა ის საცხოვრებლად 1917 წელს, თურმე როდესაც უკვე ძალიან გაუჭირდა. ასევე მეორე ძალიან დიდი მხატვარი ლადო გუდიაშვილი თურმე ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ეძებდა და აი ბოლოს მოაგნო აი აქ. ლადო გუდიაშვილს აქვს ახლა აღწერილი ეს ამბავი, რომ როდესაც შემოვიდა დაინახა, რომ აი ამ ეზოს ბავშვები თურმე აი კარს და კედლებს ესროდნენ ქვებს და გამოვარდა ერთი მოხუცი, რომელსაც აჭარხალებული სახე ჰქონდა და დაუწყო ბავშვებს ჩხუბი. გაოცებულმა ლადომ იცნო მაშინ ფიროსმანი მივიდა და კითხა, რომ ნიკალ ეს რა დაგმართნიაო, ესეთი რაღაცა უთხრა და ფიროსმანმა ვერ იცნო თურმე მაშინ და კითხა, რომ სამტროთ მოხვედიო თუ სამოყრედო. თუმცა შემდეგ როგორც იქნა გაახსნა ლადო გუდიაშვილმა თავი და დაბნეულმა ფიროსმანმა ცოტა ხანში მერე ის უკვე თავის სახლში შეიპატეშა. მოდი ახლა ჩვენ შევიდეთ როგორი იყო ნიკო ფიროსმანის საცხოვრებელი ოთახი. აი, ეს არის ზუსტად ის ოთახი და ზუსტად ის სივრცე, რაც ფიროსმანი ცხოვრობდა. ეს მაგიდა. აი ეს კამები. აი ეს ჭურჭელი. ყველაფერი ეკუთვნის ფიროსმანს. თქვენ წარმოიდგინეთ, აი ეს ფარდაგიც კი და აი ეს გადასაფარებელი არის ფიროსმანის დედის ხელით მოქსოვილი ნივთები. მაგრამ როდესაც ლადო გუდიაშვილი მოვიდა აქ, როგორც ის იხსენებს, აი ამ ტახტზე გადაფარებული ყოფილა მხოლოდ ერთი დახეული პალტო და ძირს თურმე ეყარა აგურისა და ნახშირის, არ ვიცი, ნაფხვენები და დაბნეულ ფიროსმანს უთქვამს, რომ არაფერი არ მაქვს საერთოდ და ერთადერთი რაც შემიძლია საერთოდ რომ წყალი შემოგთავაზაო და თურმე წყალი დაუსხა. როგორც ლადო გუდიაშვილი იხსენებს, ფიროსმანი თურმე იმდენად იყო გაჭირვებული, რომ საღებავებს აკეთებდა, შავ საღებავს აკეთებდა ნახშირისაგან და თეთრ საღებავს აკეთებდა კირისაგან და ამბობდა, რომ აი ფეხით კარგად დაფშვნაო კირიო და მე მიიღე ამისგან კარგ საღებავსო. ამის შემდეგ გუდიაშვილი და ფიროსმანი გამოვიდნენ უკვე ქუჩაში და ქუჩაში შეერთობისას ჩემი აზრით ძალიან მნიშვნელოვანი პორტრეტი იხსნება ფიროსმანის გუდიაშვილის მოგონებებში. რატო ქრით კონტრასტული შინაარსის დახატებს? აი ეს კითხვა დაუსვა გუდიაშვილმა ამ ქუჩაზე შეერთობის დროს ფიროსმანს. ფიროსმანი გაიცნა და უთხრა, რომ ეს ცხოვრება არის კონტრასტი, შავი და თეთრი, დიდარი და ხარიბი, ბოროტი და კეთილი და თავისი ნახატებით დაიწყო აი ამ ფილოსოფიის ახსნა. ეხლა მე მინდა წავიდეთ მუზეუმში და ის ნახატები ნახოთ, რაზეც ფიროსმანმა და ლადო გუდიაშვილმა ისაუბრეს. მე ახლა ვიმყოფები დიმიტრი შევარდნაძის სახელობის ეროვნულ გალერეაში ნიკო ფიროსმანის მიერ შესრულებულ სურათებთან. მე ახლა მოგიყვებით, როგორ ახასიათებდა თვითონ აი ამ სამ ნამუშევარს. არწივზე ამბობდა, რომ ეს არის ძალაუფლების სიმბოლო და ეს არის დიდი, ძლიერი და სამეფო ფრინველი, რომელიც ძიძგნის საცოდავსა და უბედურ კურდღელს. ესო სამეფო არისო, ამბობდა, და აი ეს კურდღელი ჩვენ ვართო. ანუ ხვდებით ხო, სათხედავდა თავის თავს და როგორი სულიერი მდგომარეობა ჰქონდა ალბათ, როდესაც ამ ნახატს ასრულებდა. ეს არის მილიონერი, უშილო მილიონერი და ღარიბი ადამიანი ბავშვებით. ამბობდა, რომ ეს მილიონერები სხვა ადამიანებისათვის ხრუები არიანო, სხვისი პრობლემებისათვის ხრუები არიანო. რატო ყავთო დღიური მოჯამაგირეები, აქვთ ბევრი ფული და მეო ძალიან ნებრალებიან აი ეს ადამიანებიო. ხოთაშოს ჩემი ახლა ამ ნახატის ცოტა სხვანაირი იყო, ხოლმე ყოველთვის მეგონა, რომ ესენი უფრო უბედურები იყვნენ, რადგან მათ შვილი ყავდათ და ამათ შვილები და ოჯახი მაინც ჰქონდათ. ჩემთვის ყველაზე საინტერესოა, როგორ აქვს მას აღწერილი ორთაჭალის ტურფები. მას რამდენიმე აქვს ასეთი ნახატი შესრულებული. ორთაჭალაში მაშინ ძალიან ბევრი ბორდელები იყო და ესენი არიან დღევანდელი ტერმინით რო ვთქვათ,
სექს მუშაკები და აღწერა როგორია ორთაჭალის დაღუპულ ტურფებსო შავი ცხოვრების შავ ფონზე ვათავსებო და ამიტომ აქვს უკან ეს შავი ფონი ირგვლივ მიმოფანტული ყვავილები და აი ეს ჩიტები არისო მათი ოცნებებიო ხოლო თეთრ ზეწარში ამიტომ გავახვიეო რომ ამიტომ ეო მათ ცოდებს პატიობა ძალიან მიბრალებიანო როგორი ადამიანური არა კი მოდი აქტრისა მარგარიტა ვნახოთ რომელიც მართლაც რომ ნამდვილი მარგარიტია ჩვენი ეროვნული გალერეის. რა ვიცით ჩვენ ამ ნახატის შესახებ და იმ ლეგენდების შესახებ რომელიც მის გარშემო არსებობს. აქტრისა მარგარიტა მართლაც იყო ფიროსმანის შეყვარებული, მათ ჰქონდათ რომანი ერთი წლის განმავლობაში, ამას ყველა მისი მკვლევარი ადასტურებს, მათ ერთმანეთი გაიცნეს მუშტაიცის ბაღში 1905 წელს და ის ისტორია რომელიც უკავშირდება ყვავილებს, რომ თითქოს ფიროსმანმა ერთი ურემი ყვავილები იყიდა და მოუტანა მარგოს ამასაც თითქმის ყველა მისი მკვლევარი ადასტურებს. თუმცა რა თქმა უნდა, როგორც ამბობენ, მას სახლი არ გაუყიდია ამისთვის და ყოველი ქონება არ გაუნიავებია. სხვათაშორის, როდესაც ფიროსმანი ხვდებოდა მარგარიტას, მაშინ საკმაოდ შეძლებული ადამიანი იყო, თვითონაც კი იხსენებდა ხოლმე, რომ მეო ოქროს საათიც მქონდაო და სხვათაშორის ფიროსმანის ესე ზედმეტ სახელი გრაფი იყო, ისე ამაყი ადამიანი იყო და კარგი მაცხოვრებელი იყო და სხვადასხვა ბიზნესებიც კი ჰქონდა. ცივი ბიზნესები. ეს აქტრისა მარგარიტა იყო საფრანგეთიდან, ჩამოსული საქართველოში და ერთი წლის ურთიერთობის შემდეგ მან მიატოვა ფიროსმანი. სხვათაშორის ამას აქვს ძალიან საინტერესო გაგრძელება ამ სურათის ისტორიას. ეს ხდება უკვე 1969 წელს, როდესაც ფიროსმანის პერსონალური გამოფენა გაიხსნა ლუვრში. როდესაც უკვე გამოფენა მთავრდებოდა, მაშინ მივიდა ერთი ხრბად მოხუცებული ქალბატონი ამ გამოფენაზე, უყურა ამ ნახატს და შემდეგ უთხრა ამ გამოფენის ორგანიზატორებს, რომ ეს იყო აქტრისა მარგარიტა, ეს ქალბატონი მარგარიტა დე სერვე. და მან თქვა, რომ მას და ფიროსმანს უყვარდათ ერთმანეთი და ფიროსმანს სწორედ მას მიუძღვნა აი ეს ნახატი. სხვათაშორის ფოტოსურათიც არსებობს ამ ქალბატონის, რომელიც გადაღებულია აი ამ ნახატთან. მინდა რომ შეხედოთ. გავს თუ არა? ამის შემდეგ გავიდა 10 წელზე მეტი და ფიროსმანი საშინელ სიდუხჭირეს ჩავარდა, ბოლოს ისე გაუჭირდა თურმე ფული, რომ აი ამ პატარა კიბის უჯრედანც კი გამოაგდეს და ამ ეზოს მანასახლში იყო ესეთი არჩილ მაისურაძე, რომელიც თავის საქმეზე ჩასულა თურმე აი ამ სარდაფში. როდესაც მაისურაძე ჩამოვიდა სარდაფში, ზუსტად აი იქიდან გაუგია ადამიანის კნესა. ხოდა თურმე ვერ იცოდა თავიდან ეს აი მაშინაც ესეთი ჩუჩკიანი და ბინძური ყოფილა ეს სარდაფი. ხოდა ვინახარო რომ დაუძახა თურმე უპასუხა იქია რომ ნიკალავარო, ნიკალაო, სამი დღეაო შეუძლოდვარ, ისე ცდოდვარ რომ აქედან ვერ ამოვდივარო. ისულა მაისურაძე უნახავს იქ თურმე იწვა თავის ჩუჩკიან ტანსაცმელებში, თავის ფუნჯებთან ერთად და ძალიან სწორად ყოფილა მართლაც. მე დაუძახა თურმე კიდე ერთ მეზობელს, როგორც იქნა გამოიყვანეს ეს საწყალი კაცი და დააწვინეს ეტლზე და რომელმაც წაიყვანა საავადმყოფოში. ადრე გაზაფხული იყო, ძალიან ციოდა, მარტის თვე იყო თურმე და საავადმყოფოში რამდენიმე დღის შემდეგ, როდესაც აღდგომა დღეთენდებოდა, ნიკო ფიროსმანი გარდაიცვალა. ნიკო ფიროსმანი დაკრძალეს როგორც უპატრონო ადამიანი და შესაბამისად ჩვენ მისი საფლავიც კი არ ვიცით სად არის.